მოგესალმებით. სამწუხაროდ კიდე გვიწევს განცხადების გაკეთება ძალადობის ფაქტებთან დაკავშირებით. ძალიან სამწუხარო ფაქტი მოხდა ორი დღის უკან ფალიაშვილის ქუჩაზე. გიგანასარიძეს ფიზიკურად გაუსწორდნენ. მანამდე ჩვენს ოფისზეც მოხდა თავდასხმა. სამწუხაროდ შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ ფაქტებთან მიმართებაში არ იღებს ადეკვატურ გადაწყვეტილებებს. ის არ რეაგირებს პირდაპირ თქვათ, რაც არის ძალიან სამწუხარო. კონკრეტულად დღეს ჩვენი სასაუბრო თემა არის ელდარ ლუკა კურტანიძის საქმე. როგორც მოგეხსენება, ჩვენ მრავალი ბრიფინგი გავმართეთ ამ საკითხთან დაკავშირებით. კერძოდ უშუალოდ 5 მარტს წერილი მივწერე მე პირადად ირაკლი ღარიბაშვილს, სადაც გვაინტერესებდა ჩვენ თუ რა ხდებოდა გამოძიებასთან მიმართებაში. სამწუხაროდ ადრიანი ვადა არ იყო საკმარისი, რომ მას მოეწერა ჩვენთვის წერილი. 16 აპრილს მოგწერა საპასუხო წერილი, სადაც წერია შემდეგი რამ, რომ ლუკა კურტანიძის საქმეზე პროკურორის დადგენილების საფუძვლად საქმე შეწყდა. მოგეხსენებათ, ამ საქმესთან დაკავშირებით, სადაც მან მის თანამშრომლები, ესე რომ ვთქვათ, ფიზიკურად გაუსწორდა და გალახა, პროკურორმაც განაცხადა გენერალურმა პროკურორმა, რომ ეს იყო მისი პასუხისგებლობა, რომ თუ გამოვლინდებოდა კონკრეტული დანაშაული, ის აუცილებლად მიიღებდა ზომებს. ამ შემთხვევაში ეს ზომები არ განხორციელდა და პირდაპირ ვთქვათ, ელდარ ლუკა კურტანიძეს, როგორც მათ თანაგუნდელზე, განხორციელდა, ესე რომ ვთქვათ, მხარდაჭერა. და სამწუხარო ფაქტია, როცა ხელისუფლება ხარს უჭერს ძალადობას ელდარ ლუკა კურტანიძეს და ის კვლავ რჩება პოლიციის აკადემიის პრორექტორობის თანამდებობაზე, რაც ჩვენთვის მიუღებელია, რადგანაც ხედავთ უამრავ ძალადობის ფაქტს, თუ როგორ არღვევენ სხვადასხვა მოქალაქეები წესრიგს და პოლიცია არ რეაგირებს. ნუ გასაგებია, როცა პოლიციის აკადემიის პრორექტორი ელდარ ლუკა კურტანიძეა, ჩვენ შესაბამისად ესეთი რეაქცია თუ გვექნება მხოლოდ ბრიფინგით თუ შემოვიფარგლებით და ვისაუბრებთ ამ თემებზე, მაგრამ არის გადასადგმელი შემდეგი ნაბიჯები, რომ ძალადობა შეწყდეს, მოხდეს ამ ყველაფრის პრევენცია. ჩვენ სავარაუდოდ ერთი კვირის განმავლობაში საინფორმაციო აქციასაც გავმართავთ ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ შეწყდეს ძალადობა ქუჩებში და იგივე განხორციელდა ჩვენს ოფისზეც, სადაც ყოფილი პატიმრები შემოიჭრნენ ჩვენს ოფისში და აგვიკრძალეს, ესე რომ ვთქვათ, ჩვენი საქმიანობა, რაც თავისთავად ვერ მოხდება და ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენ საქმიანობას, ისე ვიქნებით აქტიურები ძალადობის ფაქტებთან დაკავშირებით და ვითხოვთ შინაგან საქმეთა სამინისტროსგან, რომ მიიყვნენ ისინი ადეკვატურები და მიიღონ შესაბამისი ზომები, რომ ძალადობა შეწყდეს ყველა მიმართულებით, მით უმეტეს პოლიტიკური ნიშნით. ჩვენ ორგანიზაციის ხელმძღვანელები ყველა არ იმყოფებოდით ოფისში. ეს იყო 8 საათი. მე პირადად ვიყავი მაესტროს ეთერში გადაცემა, თეატრჭიომის გადაცემაში და როგორც კი დამთავრდა გადაცემა, ტელეფონი გამორთული მქონდა და მივიღე შეტყობინება, რომ ჩვენ ოფისზე მოხდა თავდასხმა. რომ მივედი და იქ უშუალოდ გავარკვიე რა ხდებოდა, გოგოები დამხვდნენ, ჩვენი თანამშრომლები, რომლებმაც გვითხრეს, რომ შემოიჭრა ხუთკაციანი ჯგუფი და მათ მიაყენეს სიტყვიერი შეურაცხყოფა, თავისთავად ის იყო გინება, და აუკრძალეს პირდაპირ და უთხრეს, რომ თუ ისინი ხვალიდან ისე მოვლენ აღნიშნულ ოფისში, ბატონო, ჩვენ გამოვიძახეთ საპატრულო პოლიცია, დაიწყო გამოძიება, არავინ არ არის, ასე რომ ვთქვათ, იმ ადამიანებისგან დაკითხული, ხოლო ჩვენ დავკითხეს, არანაირი რეაგირება, არანაირი ადეკვატური ქმედება არ განხორციელებო, რაც არის სამწუხარო. და იმ ქვეყანაში, სადაც მოძალადე ადამიანი არის პოლიციის აკადემიის პრორექტორი, ესეთი რამ აღარ უნდა გვიკვირდეს, ძალიან სამწუხარო ფაქტია და მე პირადად წუხარო, კიდევ მიწევს ამ ყველაფერზე განცხადების გაკეთება, რადგანაც ქართულ ოცნებას ჰქონდა დეკლარირებული არჩევნებამდე, რომ ის აუცილებლად
იხემძღვანელობდა დემოკრატიული პრინციპებიდან გამომდინარე და არ მოხდებოდა ქვეყანაში კანონდარღვევები, რაც დღეს უამრავია. კურტანიძეს არ უკავშირებთ მხოლოდ კურტანიძეს. ეს არის პირდაპირ თქვა პოლიტიკური ნიშნით დევნა ადამიანების, რადგან ჩვენ 19 აპრილის აქცია შეუერთდით და იმ ღამესვე განხორციელდა ჩვენ ოფისზე თავდასხმა და ეს ყველაფერი მიუთითებს მხოლოდ ერთ რამეს, რომ პოლიტიკური ნიშნით არის დევნა. იგივე გიგანას არიძეს და სხვა უამრავი შემთხვევა, იგივე ლაბორატორია 1918-ის ლიდერები მიუვარდნენ ლევან ღაბაშიძეს და გალახის და ამ საქმესთან დაკავშირებითაც არ არის რეაგირება. დღემდე არაფერი არ არის ცნობილი, არავინ არ არის დაკითხული და ღიად არის დარჩენილი ეს საკითხი. ჩვენ ოფისზე უშუალოდ სამართალდამცავები როცა მობრძანდნენ, იქ იმყოფებოდნენ ის ადამიანებიც, რომლებიც შემოიჭდნენ და პოლიციამ არანაირი რეაგირება არ მოახდინა. არც დაკითხა, აი აბსოლუტურად პრევენციის ღონისძიებები არ განახორციელა. და ეს რას მიუთითებს ალბათ ყოველთვის ნათელი. რაც შეიძლება გაგორდანიდეს, მიმართავთ თუ არა პროკურატურას თუ რას აპირებთ? ჩვენ გუშინ უკვე მიმართეთ უშუალოდ ვაკე საბურთალოს პროკურატურას, ვითხოვთ ამ ფაქტთან დაკავშირებით, თუ რის საფუძველზე მოხდა იმ დადგენილების მიღება, რის საფუძველზე შეწყდა საქმე. ჩვენ 10 დღის განმავლობაში დავალოდებით და აუცილებლად გაცნობებთ თქვენ თუ რა პასუხს გაგცემს ჩვენ პროკურატურა, რადგანაც დანაშაულის ნიშნები იყო ამ საქმესთან დაკავშირებით, რადგანაც ის ადამიანებიც წავიდნენ, ექსპერტიზაც ჩაიტარეს და დაფიქსირდა ცემის ფაქტი. ლუკა კურტანიძემაც აღიარა, რომ იყო ესეთი ინციდენტი. ასევე გენერალურმა პროკურორმა მაესტროს ეთერში განაცხადა, რომ ის მიიღებდა შესაბამის ღონისძიებებს, რაც რეალურად არ განხორციელდა. აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე ჩვენ ხვდებით უკვე, რომ დემოკრატიული წესებით არ ხდება დღეს ქვეყნის მართვა და ეს არის ძალიან სამწუხარო. იმ შემთხვევაში თუ პროკურატურისგან იქნება ისეთი განმარტება, რომ მომჩივანი არ არსებობს საქმეში, ამ საქმეთას ნებისმიერ საქმესთან დაკავშირებით, თუმდაც ქუჩაში მოხდეს ფიზიკური შეხლა შემოხლა, იქნება თუ არა მომჩივანის სისხლის სამართლის კოდექსი განმარტავს, რომ ეს არის ფიზიკური ძალადობა და ეს მუხლი კონკრეტულად არ მახსოვს მუხლი, მაგრამ ითვალისწინებს 2-დან 4 წლამდე პატიმრობას. აქედან გამომდინარე, არ არის საჭირო მომჩივანი. აქ შეიძლება სასამართლო მიხემძღვანელოს, რადგან ლუკა კურტანიძე იყო ცნობილი სპორტსმენი, შეიძლება იყოს მხოლოდ ჯარიმა მასზე ან სხვა სახის, ესე რომ ვთქვათ, ღონისძიება, მაგრამ არც არაფერი არ არის. ეს არის პირდაპირ პოლიტიკური თანაგუნდელის წახალისება. აი რაც არის ძალიან სამწუხარო და ჩვენ პროკურატურას მიმართეთ, ველოდებით პასუხს და აუცილებლად გაცნობებთ თუ რა პასუხი მოგივა ჩვენ. დიახ, დიახ, ინფაქტი 30 იანვარს მოხდა ეს ფაქტი. ჩვენ 13 თებერვალს განცხადებაც გავაკეთეთ, როცა არანაირი ღონისძიება არ იქნა მიღებული პრევენციის სახის. უკვე 5 მარტს უშუალოდ მივწერე ირაკლი ღარიბაშვილს, რადგანაც ვაკე საბურთალოს პოლიციაში აღიძრა საქმე და პროკურორის ზედამხედველობით მიდიოდა გამოძიება და შესაბამისად ირაკლი ღარიბაშვილს მოთხოვეთ, თუ რა ხდებოდა ამ ფაქტთან დაკავშირებით, რადგანაც საზოგადოებაში ძალიან დიდი ინტერესი ამ საქმის მიმართ. ერთი თვის განმავლობაში ამ ადამიანმა პასუხი არ გაგცა. გაგცა 5 მარტის შემდეგ, 16 აპრილს მომივიდა წერილი, სადაც ეწერა, რომ პროკურორის დადგენილების საფუძველზე საქმე შეწყდა. საქმე შეწყდა, წერილში არის მითითებული, რომ შეწყდა 12 აპრილს. 12 აპრილი არ არის საუბარი ამ კონკრეტულ. არც ერთი მიზეზი არ არის დასახელებული წერილში, რომ რის საფუძველზე შეწყდა საქმე. მხოლოდ არის ჩაწერილი შემდეგი რამ წერილში, რომ პროკურორის დადგენილების საფუძვლად. დადგენილება რის რას ემყარება, რა არგუმენტებს ემყარება, არ არის მითითებული, ამიტომაც მიმართეთ ჩვენ ვაკე საბურთალოს პროკურატურას და ვითხოვთ იმ არგუმენტებს, რის საფუძველზე შეწყდა კონკრეტული საქმე. ანუ რა დაედო საფუძვლად ამ შემთხვევაში? დიახ, შეწყდა საქმე. ამიტომ
არანაირი განმარტება არ არის გაკეთებული, იქიდან გამომდინარე, რომ ხვდებით ალბათ ჩვენც, თქვენც, რომ ეს საქმე არის პირდაპირ პოლიტიკური ნიშნის და ის არის უშუალოდ ლუკა კურტანიძის ახალისი. დიახ, ჩვენ გეგმავთ პოლიციის აკადემიას და საინფორმაციო აქციას, რადგანაც ეს ყველაფერი აზარალებს პოლიციის, ესე რომ ვთქვით, ბეკგრაუნდს, რადგანაც პოლიციელები ვერ იღებენ გადაწყვეტილებას იქიდან გამომდინარე, ზემდგომი ხელმძღვანელები მათ მითითებებს აძლევენ, რომ ამ საქმეებთან დაკავშირებით უშუალოდ პრევენციის ღონისძიებებს ვერ მართავენ კონკრეტულ საქმეებთან მიმართებაში. იგივე გიგანასარიძის მეპირადად ვესაუბრე, მან მითხრა, რომ როცა ადამიანმა მიაყენა შეურაცხყოფა, ხელი გაარტყა, პოლიცია უყურებდა და არანაირი რეაგირება არ მოუხდენია. ერთ კვირაში ჩვენ დაგვეგმოთ და ყველას გაცნობებთ ამ აქციასთან დაკავშირებით. ეს იქნება საინფორმაციო აქცია. საინფორმაციო აქცია რას ნიშნავს და შევიკრიბებით პოლიციის აკადემიასთან და გავაპროტესტებთ და რა თქმა უნდა მედიის წარმომადგენლებსაც დავაპატიჟებთ და ეს იქნება თანამედროვე სტილის აქცია, არ იქნება რაღაცა, ესე რომ ვთქვათ, აპრობირებული აქციები, რომელიც იმართება ხშირად საქართველოში. ჩვენ რაღაც გვინდა, რომ პოლიციასთან მიმართებაში ვიყოთ ძალიან ობიექტურები, რადგანაც ეს ფაქტები, რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხაროა, მაგრამ პოლიციის პრესტიჟი ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი. აქედან გამომდინარე, ჩვენი ღონისძიება, აქცია იქნება ამ ფარგლებში მოქცეული.